შეიძლება ამ თემასთან, აი ბუდიში, აი დავამატებ რომ გავაგრძელო ეს აზრი, რომ ანუ მე ვერ დაგეთანხმებით იმაში, რომ ეს იყო რაღაცა ი ჩვენი იმის გამო მარტო რა. ჩვენი რაღაცა თქვათ ვერ გავითვალისწინეთ რაღაც კონკრეტული საკითხები და მარტო ელიტის ბრალი იყო. ანუ 1919 წელს, როდესაც ერთა ლიგაში ჩავიდა ჩვენი დელეგაცია, იქაც არ აღმოჩნდა სიტუაცია შესაბამისად მომწიფე. ანუ გეოპოლიტიკური მდგომარეობა ისე იყო, ამან ძალიან დიდი როლი ითამაშა, რომ თორე ეხა ჩვენთან იმ მოცემულობით დანიშნულოვანი იყო 1920 წელს 7 მაისის რუსეთის საბჭოთა რუსეთის მიერ საქართველოს დამოუკიდებლობის აღიარება ერთა ისთვის. ანუ მაშინ წამოვიდა უკვე ინტენსიურად დაიწყეს აღიარებები. პრეზიდენტი დინამიტი იყო ჩადებული, რომელიც მეორე აფეთქდა. საქართველოს თავის პოლიტიკური ცხოვრებით ჩიპლარით იყო პირდაპირ მებული 1917 წლის თებერვლის ოქტომბრის რევოლუციებს, მერე 18 წელს ჩვენი დამოუკიდებლობა, მერე 21 წელი ის ყველა ვიცით რაც იყო და მოვიდა 90-იან წლები. აი გემუდარები ამ ისტორიის ამ გზაზე, ამ მანძილზე, განელზე ეს ყველაფერი დასკვნა გამიკეთე რა. ერთი რაღაცა, რომ ნიკაც მართალია, როგორც ერთ ებრაულ ანეკდოტში და სოფოს მართალია. ანუ ისტებლიშმენტს, განსაკუთრებით სოციალ-დემოკრატებისთვის ეს მოულოდნელი იყო, თუმცა გრიგოლ რობაქიძე თავის ერთ მოგონებაში აღნიშნავს, რომ მიუხედავად ამისა სოციალ-დემოკრატებშიც კი ამან დიდი აღფრთოვანება გამოიწვია, ყველა შეიძლება არა, მაგრამ აი ვლასამ გელაძე ერთ-ერთი ცნობილი რევოლუციონერი, ოღონდ მენშევიკი, ავარდა მამა დავითიძე და დაიწყო ზარების რეკვა. რობაქიძე ამბობს, რომ აი რა მოხდა ამ კაცში ესეთი ცვლილება უცებრო, აი გაიღვიძა აი ამ ეროვნულმა და პატრიოტულმა მომენტმა. მაგრამ ნიკა აბსოლუტურად მართალია იმაში, რომ 26 მაისი მართლა არ არის შემთხვევითი. შეიძლება შემთხვევითია თარიღი და გარეგნული გამოხატულება, მაგრამ აბსოლუტურად მართალი ხარ, პირველი რაც მოხდა აქამდე, აი ეს რამდე ორი ნაბიჯი იყო ძალიან მნიშვნელოვანი და მესამე ნაბიჯი იყო დამოუკიდებლობა. პირველი მართლაც ავტოკეფალიის აღდგენა 1 ოქტომბერს კათოლიკოს პატრიარქის არჩევა მთელი 119 წლის შემდეგ კირიონ მეორე აერჩიეს, სვეტი ცხოვრობას დაემთხვა ინტრონიზაცია და შედგა მცხეთაში. ანუ ამით პირდაპირ თქვა ჩვენმა ხალხმა ამ კულტურამ, რომ აი ჩვენ მოვდივართ მცხეთიდან. ანუ მცხეთა როგორც ახალი იერუსალიმი და მეორე ნაბიჯი, ასევე უდიდესი მნიშვნელობის, რომელიც ასევე ფორმალურად დამოუკიდებლად მოხდა თბილისის უნივერსიტეტის გახსნა. 8 თებერვალი დავით აღმაშენ. ეს იგი მესამე აუცილებლად ეს უნდა მომხდარიყო. ანუ პირველი ეს იყო. აი ისე ხდებოდა ყველაფერი, როგორც ილია როგორც ამბობს, მამული ენას არ წმუნოება. მამული აღმოჩნდა მესამე, ესე იგი ჯერ მოხდა სწორედ სარწმუნოების გამოღვიძება, იმიტომ რომ საქართველო არის ძველი ქრისტიანული ქვეყანა, მოხდა ავტოკეფალიის აღდგენა, ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, რომელმაც და კულტურა, რომელმაც მიიღო ქრისტიანობა და სხვათა შორის ერთ-ერთი უძველესი იმ ხუთ კულტურას შორის, რომელმაც მე-5-მე-8 საუკუნეებში თარგმნა ბიბლია. ესეთი სულ ხუთი ერი არსებობს, მეტი არ არსებობს. ამის შემდეგ ხდება, ჩვენ განწირულები ვიყავით დამოუკიდებლობა. ანუ ჯერ ჩვენ ამბობ, ჩვენ იგივეს ამბობ, რასაც პრინციპულს. ანუ კულტურით დაიწყო. კულტურამ მოიპოვა დამოუკიდებლობა. ანუ არსებობს კულტურული ინსტიტუციები, რომლებიც არის გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი, ვინმე სახელმწიფოებრივი. სახელმწიფო ზემოდან ნადებს კულტურას, ანუ უფრო მნიშვნელოვანი. აი რა ხდება? არ არის შემთხვევითი, ხდება 18-21 წლებში ორი ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა. 1919 წლის თებერვალში შედგა აბესალომ და ეთერის პრემიერა. ზაქარია ფალეშვილის უკდავი ოპერის მეორე 1919 წელს გამოვიდა გალაქტიონ ტაბიძის არტისტული ყვავილები. მეტი რა უნდა მომხდარიყო? ეს საქართველოს თუ რამე განსაზღვრავს, რა თქმა უნდა, მისი სარწმუნოება, განსაზღვრავს განათლება, განსაზღვრავს მუსიკა და განსაზღვრავს პოეზია. აი ყველაფერი მნიშვნელოვანი მაგ დროს მოხდა. თუ შეიძლება ასე იყოს. უკანასკნელი 100 წლის მანძილზე საქართველოს ისტორიისა წარმოშვა საქართველოს ორი აქტი დამოუკიდებლობის, ორივე ხელმოწერილია ქართველების მიერ, დააკავშირებ და მიკავშირე ესენი ერთმანეთს. და როგორც კი აი არ დავიწყოთ არც ის, რომ პირველი რა გაკეთდა 80-იანი წლების ბოლოს, აი როდესაც 87 წელი, ხო, ძალიან მნიშვნელოვანი წელია, ესე იგი პირველ პლანზე რა გამოდის, ხო, ილია ჭავჭავის საზოგადოება. ეს ცხოველი შემთხვევით. სხვათა შორის დამოუკიდებელი საქართველოს ბიუჯეტი დაჯდა ილიას ბანკზე. ეს რეზო გაბაშვილს უწერია ეკატერინე გაბაშვილის შულს თავის მემუარებში. და სხვათა შორის რეზო გაბაშვილიც მუდმივად აღნიშნავს, რომ ეს მენშევიკები არ იყვნენ ამისი ღირსიო, რაც მოხდა, მაგრამ ქართველი ხალხი ამისთვის მომზადებული იყო. 1921 წელს ყველაფერთან ერთად აქედან გადის ის, რასაც ჩვენ უწოდებთ განს. ეგ თემეთ აღაშვილს გავს განს.
აგარი არაჩვეულებრივად რაღაცა უცნაური ისტორია, აი ბორხესის კალამს რო ეკადრება ესეთი. მე როდესაც ჩემს გადაცემებში მუშაობდი ხანმოკლე მე 20 საუკუნე 1953 წელს აღმოაჩინე შემდეგი. 1953 წელს გარდაიცვალნენ თუ დაიღუპნენ ჯერ ექვთიმეთ აღაიშვილი, შემდეგ სტალინი, მერე ბერია და ბოლოს ნოე ჟორდანია. ოთხი კაცი, რომელსაც აქვს უდიდესი მონაწილეობა სხვადასხვანაირად ამ განძის ისტორიაში. პირველი, ექვთიმემ გაიტანა, ნუ ნოეს გარეშე ეს არ მოხდება. მეორე, 30-იან წლებში, როდესაც ექვთიმე ძალიან ცუდად იყო და უნდოდა ამ განძის და დაბრუნება საბჭოთა კავშირისთვის, ну, эсэ არის გადმოცემა და ბევრი ამბობს ამას, მათ შორის მისი მოწინააღმდეგეც და მისი მომხრეც, რომ ბერიამ მესამე პირებით შეუთვალა, რომ ეხლა არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, რომ გადაადნობენ ამ განცო და მოახმარენ ბოლშევიკურ ხელისუფლებას, რა, რუსეთის ხელისუფლებას. და ბოლოს 45 წელს ომი დამთავრებული არ არის, სტალინისა და დეგოლის შეხვედრა მოხდა მოსკოვში. და მათ შორის ერთი საკითხი იყო სწორედ ეს და ყოველგვარი საერთაშორისო სამართლის დარღვევით განძი ჩამოიტანეს ომის დამთავრებამდე საქართველოში. ანუ მეოთხე ესე ყველაფერი რა ზგავს ეს ანალოგია რამდენჯერ მოყოლილი. ქართულ მწერალს ოღონდ გერმანულენოვანს გივი მარგველაშვილს აქვს ესეთი არაჩვეულებრივი და საინტერესო სიუჟეტი რომანის, რომანი აქვს დაწერილი. ვეფხისტყაოსნის გმირები ხვდებიან ცუთარგმაში. და ყველა გაერთიანდება, მათ შორის მოწინააღმდეგებიც, ქაჯებიც, გმირებიც, რომ დაბრუნდნენ კარტაგმაში. აი, აქაც თითქოს ეგეთი ისტორია. მოწინააღმდეგებიც და მომხრეებიც ერთიანდებიან, რომ ეს განძი საქართველოს ჩამოვიდეს და ეს განძი თავისი წასვლით და ჩამოსვლით უკავშირდება ასევე და ზეგს. გავახსენეთ ამ საკითხს, მეორე აქტიც არის ხო დამოუკიდებლობის. დამიკავშირე ეს ერთმანეთს ხო და არ დამიკავშირე. არა, თელავე რა არის? მეორე ეს აქტი რო არა ეს 26 მაისი, რო არა 25 თებერვალი, რო არა ის თაობა, რომელმაც ეს ყველაფერი არ მოხდებოდა 9 აპრილი. და არ არის შემთხვევითი, რომ მეორე აქტი არის 9 აპრილი. ანუ ჩვენ გვაქვს რეალურად ორი დღესასწაული გვაქვს, მაგრამ რადგანაც 9 აპრილი ემთხვევა მოწამეობრივ დღეს, ამიტომ ჩვენთვის 9 აპრილი უფრო არის ტრაგიკულ ტონებში, ხოლო 26 მაისი თარიღზე არ მაქვს ლაპარაკი. დამოუკიდებლობის მეორე აქტი რამეს ნიშნავს საქართველოს ისტორიაში? რა თქმა უნდა, არის ამოზრდილის სწორედ ამ პირველი აქტიდან. იმიტომ რომ თუ გავიხსენებთ ჩვენს ეროვნულ პირველ მოძრაობას, რომელიც დაიწყო 80-იანი წლების ბოლოს, ერთ-ერთი პირველი რაც საქართველოს მოსახლეობის დიდმა ნაწილმა გაიგო, ბევრმა არ იცოდა, ეს იყო 26 მაისი. აი მე მახსოვს 1988 წელს, როდესაც პირველი დიდი აქცია ჩატარდა იპოდრომზე, ერთ-ერთი იყო აი გადიდებული სურათი აი ამ 26 მაისის აქტის, რომელიც ბევრმა ქართველმა პირველად და დემოკრატიული რესპუბლიკის დროშა. ანუ დემოკრატიული რესპუბლიკის დროშა, ანუ ეს სიმბოლიკა და ეს ყველაფერი, ეს მეხსიერება, იგივე დაუშვათ ჩვენი მაშინდელი გმირების ხო ქაკუცა ჩოლოყაშვილის სურათი, რომელიც მაშინ არ ეცოდა. ესე იგი ამან გადო ხიდი პირველ აქტსა და მეორე აქტს შორის. დიდი მადლობა. ჩვენი გადაცემა ამით უნდა დამთავრდეს უკვე სამწუხაროდ. ასია თუ ისია საქართველოს დამოუკიდებელი, ეს სუვერენული სახელმწიფოა. ჩვენ 26 მაისს ზეიმობთ და გვიხარია. დიდი მადლობა.